ჩემმა შვილიშვილმა შემარკა ბებია ბავშვი. ხოდა ხო ჩვენთვის უფრო ბავშვია. იმიტომ რომ ეხლა გავხდი მე ბავშვი. დედა ეხლა ისე დედა როგორ ხარ? რახმა გაქვს? დედა მარტო ვარ და რახმა უნდა მქონდეს და კიდე რა იცით? აი ძალიან ხშირად მოწყობილი მაქვს იქ დერეფანში რაღაცა კარებთან სადაც მიწყობენ რომ მოაქვთ. და აი ეს დავიტოვებ და მიუყვები. რომ რაღაცა დაველაპარაკო. ადამიანს რო ინახულებ ასაკოვანს აუცილებლად წუთი უნდა დაიტოვა, როცა კაი დრო იქნება, ანუ რომ იმას ორი სიტყვა უთხრა, ან ორი სიტყვა კითხო. ან შენი მოუყვე, იმიტომ რომ იმის გულსეს გაათფო. მოუსმინო. ისეთი გახარებული ვარ, რომ აი ამ ბაღში მოვხვდი ჩემ შვილთან ერთად. იმიტომ რომ ყურადღება ნამდვილად არ მაკლია, მაგრამ ძალიან მინდა რომ აი ჩავიხუტო, მაგრამ მე თან ისეთი დედა არ ვიყავი, რომელიც სუბავს იხუტებს და აქებს. არც ესე როს ვაგინებდი მართალი. ვწtildeობდი რომ ბავშვს უნდა ელაპარაკო როგორც დიდს. და უნდა გაუზიარო, იცი, შენი განსაცდელი. და იმან უნდა ის უნდა შევიდეს შემდგომარეობაში, ხინია, ჭირია. და ბავშვებს რაც ეხება, შვილიშვილებს. იცით რა, ისეთი დაკავებულები არიან, რომ აი ვერ ვასწრებ, რომ რაღაცა მოუყვე გძლათ არა, მოკლედ, არის რაღაც ეპიზოდები ცხოვრებაში ბავშვობის, რომელიც გინდა რომ იმათაც გაუზიარო, ან შობლებზე მოუყვე. და დედებს ვეუბნები, ლიკას და ნინას, დამირეკონ რა, სულ ესე ვთხოვ. ყოველ დილას იპოდრომზე მიდიოდა, ვარჯიშობდა, დადიოდა, ეს ჩვენ სხვა მაგალითი, პრინციპში ეს ჯანსაღი ცხოვრების წესი. გენეტიკამ მოიტანა ეს ჩემი ის და ეხლა როცა უკვე წლები მიდის ყველაფერი და ეხლა არის რაღაც ამაზე ლაპარაკი სულ და მიკვირს ადრე არ იყო იცით? კინოშიც ცუცდილობდნენ რომ არ გამოჩენილიყო ჩემი ესეთი გარეგნობა. კირა უკან გაწიეთ, კირას ის გაუკეთეთ, რაღაც არ ვიცი, ტანჯული კი არ ვიყავი, რაზგევარ მეთქი, მაგრამ აი არ მიფიქრია, იცით, ყოველთვის ვფილობდი რომ აი რაც მიხდებოდა ის ჩამეცვა. ჩითის კაბაც რომ მქონდა, მიხაროდა და მიხდებოდა. მე ყოველთვის გნობდი რო ადამიანების რაღაც კეთილ განწყობას, იმიტომ რომ მე თვითონ კეთილ განწყობილი ვიყავი ადამიანების მიმართ. მაგრამ აი ბოლო წლები უკვე, როცა აი თქვენმა თაობამ რაღაცნაირად აღმომაჩინეს ისევ თუ რა არის, ესე მახასიათებენ რომ მე ვარ ასეთი, მე მართლა გამოვფინე ჩემი სურათები, ვათვალიერებ და თურმე არ ყოფილვარ ცუდი გოგო. კირო მხიარული არის და ბავშვია და მაგით იმგავს მეტო მომხიარული და ცელქი და მოუთმენელი. ნუ ეხლა შენამდე წლის ხარ? მე ჩამოვყავი 11. შენი დიდი ბებიაც რო ხარ, შენნაირად მოუცვენარი იყოს, თუდად იქნება საქმე. შვილიშვილია. მოვესწარი. ადრე არის ყველაფერი კაი თურმე. კირას დაყავდა ნინა და ახლა ნინა მეწამომიყვანა და გავერთა. და გვიყვარს არ და ხა. მაგრამ ეხა ძალიან დიდი ხანი არ ხარ ყოფილიორ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი. პანდემია დაიწყო, ფერ დაიკეტა, ყველაფერმა იმოქმედა იმაზე, რომ საერთოდ ეს მაინცაც ნინაში მაიცხებოდით ეს ბანი. და გასას ერთხელ რა მოგვივიდა? საკ რაღაც იმაზე დაუჯექი, მე და კირა და გავიჭედეთ. და ვერ ხსნე, მე რაღაც გამოიძახეს, მაგრამ მე მოხსნეს. მაგრამ მე მაინც ვიხან ისეთ ყველას, რა მოყვება იმ თელ ოჯახს. ეგეთი აი განსაკუთრებული რა შეგიძლია შენ აღნიშნო. ხიარულება? ხო. და ადამიანებს სიყვარული ალბათ. ხო? მე და ანა ძაო მეგობრო, დღეები მარტოები ყოფილვარ და კარგად ვერთობით შვენივრად. დაწყებული გიჟობიდან, ცეკვიდან, რა ვიცი, ყველაფრიდან. არა?
კველი მომწრო. ეს მაგარი.